ჩვენ და ყველამ გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ მსგავსი შემთხვევები არ გამეორდეს. ეს შემთხვევა, ეს ტრაგედია უნდა იყოს გაფრთხილება ყველასთვის, მთელი სახელმწიფოსთვის, ყველა ჩვენთაგანისთვის, რომ მსგავსი რამე არ უნდა განმეორდეს და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ამისთვის. ჩვენ დამოუკიდებლობა და თავისუფლება ჭირდება იმისთვის, რომ ჩვენი მოქალაქეები იყვნენ ბედნიერები და ცხოვრობდნენ წარმატებულ სახელმწიფოში და არ ეწირებოდნენ მსგავს შემთხვევებს.